კიდევ ერთხელ წარმოადგენ ჩვენ სტუმრებს ლელა სტუროვა, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის არგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი და გიორგი ბახტურიძე, თამბაქოს კონტროლის ალიანსის დირექტორი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სანამ იმაზე დავიწყებთ ლაპარაკს, როგორ უნდა დავანებოთ სიგარეტს თავი, ალბათ მნიშვნელოვანია ვთქვათ, როგორ არ უნდა დავიწყოთ სიგარეტის მოწევა და რა გარემო ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ ეს რიცხვი კი არ მცირდება, შეიძლება ითქვას, რომ ატულობს კიდეც და საკმაოდ ისეთია შემაშფოთებელი. Რა ფაქტორები განაპირობებს მწევლთა რაოდენობის ასეთ რიცხვს? ბატონო გიორგი. ეხლა თუ ვისაუბრებთ მოსახლეობის შეგნების ან ცნობიერების დონეზე, ეს არც ერთ ქვეყანაში ფაქტურად წარმატების საფუძველი არ ყოფილა. ძირითადად ქცევის შეცვლა და არდაწყების მოტივაცია შექმნა ზუსტად იმ საკანონმდებლო ბაზამ, რომელიც ჩამოყალიბდა დასავლეთის ქვეყნებში და შემდგომ მათ შორის იგივე პოცალშოთა სივრცეშიც საკმაოდ ესე რომ ვთქვათ, ზოგიერთი ქვეყანა არის, რომელთაც უკვე წარმატებას მიაღწია და შორს როარ წავიდეთ ჩვენ სამეზობლოში, თუნდაც თურქეთს გადავხედოთ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში რეალურად თუ გვინდა ჩვენ რომ ბავშვებმა არ დაიწყონ მოწევა, აუცილებელია დღეს კანონიც ამას ხელს უწყობს, მაგრამ ყოველფეხის ნაბიჯზე ალბათ ნახავთ ხოლმე როგორ ყიდიან ღერებით თამბაქოს. როგორ ყიდიან არასრულწლოვანზე თამბაქოს, როგორ იყიდება თამბაქო ნებისმიერ ასე ვთქვათ სავაჭრო ობიექტში, მათ შორის ქუჩაში და აბსოლუტურად ხელმისაწვდომია ნებისმიერი ასაკის ბავშვისთვის, ხომ? და მოგეხსენებათ, ინიცირება ანუ მოწევის დაწყება იწყება დაახლოებით 10 წლის უკან, თუ ინიცირება ხდებოდა 11 წლის ასაკში, დღეს უკვე 8-9 წლის ასაკში იწყებს ბავშვები გასინჯვას და შესაბამისად უკვე როგორც თქვით სერიოზული ჰეროინზე მეტი დამოკიდებულება აქვს მიჯაჭვულობის თვალსაზრისით ნიკოტინს და ბავშვები უკვე ფაქტიურად ამ როგორ გითხრათ რეალურად ამ გარემოს მსხვერპლი ხდება. ამ გარემოს ქმნის მათ შორის თქვენი კოლეგები, მასმედია. ყოველდღიურ ეთერში ხდება არა ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია, განსაკუთრებით ისეთ გადაცემებში, რომელიც მიმართულია პირდაპირ ბავშვებზე და ახალგაზრდებზე. ეს არის გასართობის შოუ პროგრამები, სერიალები და უამრავი ესეთი გადაცემა პირდაპირ ფაქტიურად იძულებულს ხდის ზოგიერთ შემთხვევაში ქვეცნობიერების დონიდან გამომდინარე, მე უკვე ქცევაში აღმოჩნდება ხოლმე და ჩვეულებრივად მიმბაძველობით აი ამ კანახით სატელევიზიო სივრცე იქნება თუ სოციალური მედია, ჩვეულებრივად ეს ბავშვები ამ რეალობის ტყვეობაში აღმოჩნდებიან ხოლმე. და მეორეა სახელმწიფოს უპასუხისგებლობა, რომელმაც წლების განმავლობაში ვერ უზრუნველყო ჩვენი მოქალაქეების რეალურად და ბავშვების განსაკუთრებით ახალგაზრდების დაცვა ზუსტად იმ ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, რასაც ვლაპარაკობ. მე და ბატონი სერგი ვერ წავალთ ახლა და ქუჩაში ვერ დავაჯარიმებთ, ასე რომ ვთქვათ, ამ ხალხს, ხო? ვერ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილში და ტრანსპორტში შევარდ და შესაბამისად ვერ დავიცავ ჩვენ მოქალაქეებს. ეს არის აბსოლუტურად პირდაპირი მოვალეობა, ვალდებულება სახელმწიფოსი და შესაბამისად მათ აქვთ კონსტიტუციურად ვალდებულება, როგორც ვთქვით, რომ დაიცვან მოსახლეობის სასიცოცხლო ინტერესები და უზრუნველყონ მოსახლეობისთვის ჯანსაღი გარემოს შექმნა. კონტროლის მექანიზმი არის ახლა? დეტყვით ახლავე. პირველი კანონი შეიქმნა 2003 წელს, მე ვიყავი თანაავტორი ერთ-ერთი და სამწუხაროდ თამბაქოს ინდუსტრიის სერიოზული ზეგავლენის შედეგად საკმაოდ დაიჩეხა ეს პირველი კანონი. მაგალითად ერთი მუხლი თუ ამბობდა, რომ უნდა აკრძალულიყო მაგალითად მოწევა სულად ვთქვათ იგივე სკოლაში, მაგალითად მეორე პუნქტი ამბობდა, რომ სკოლებში უნდა გამოყოფილიყო მოსაწევი ადგილი. ეს იყო რა თქმა უნდა აბსურდი. შემდგომ მივახციეთ იმას, რომ 2005 წელს მოხდა თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის რატიფიკაცია პარლამენტის მიერ, შემდგომ დახვეწეთ ეს კანონი 2008 წელს, მაგრამ მიუხედავად ამისა, დღეს ასე თუ ისე კარგი რეგულაციები გვაქვს და საჯარიმო სანქციებიც არის დაწესებული, თუმცა ეს მინიმალურია, მაგრამ აღმასრულებელი სტრუქტურა გახლავთ ორი. დღეს მდგომარეობით, დღეს მოქმედი კანონმდებლობით ეს გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტრო და ფინანსთა სამინისტრო. შინაგან საქმეთა სამინისტრო ვალდებულია ყველა სახის სამართალდარღვევაზე მოახდინოს რეაგირება, რასაც არ ახდენს უკვე როგორც გითხარით 2003 წლიდან, და ფინანსთა სამინისტრო სავაჭრო ობიექტებზე მაგალითად. და შესაბამისად სავაჭრო ობიექტებზე ბოლო წლებში რაც განხორციელდა იყო ის, რომ სკოლიდან 50 მეტრის მიმდებარე რადიუსში რამოდენიმე ერთეული შემთხვევა იყო გამოვლენილი და დაჯარიმებული. ეს აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს, ანუ ფაქტიურად ჩვენ გვაქვს კანონი ფურცელზე. და ეს არანაირად არ იცავს არც ერთ მოქალაქეს, მათ შორის განსაკუთრებით როგორც ვთქვით ბავშვებს და იმ 11000 ადამიანში 3000 გახლავთ პასიური მწეულობის მსხვერპლი. ანუ ის ადამიანი, რომელსაც საერთოდ არასდროს არ მოუწევია
ცხოვრებაში სიგარეტი და ამ 3000-დან 300-ია ბავშვი, რომელსაც რეალურად ამ სიტუაციას უქმნის ვინ? ყველაზე უახლოესი ადამიანები, ხო? Ано ამ შემთხვევაში პრობლემა გვაქვს, რა თქმა უნდა, საზოგადოების დონეზეც, პრობლემა გვაქვს განსაკუთრებით სახელმწიფოს დონეზე, რომელსაც პოლიტიკური ნება თუ ექნებოდა რადიკალურად, მე პირდაპირ გეტყვით, შემიძლია მითხრათ, რომ რამოდენიმე თვის განმავლობაში რადიკალურად შეიცვლებოდა დამოკიდებულებაც და შეიცვლებოდა ჩვენი ესე ვთქვათ შეხედულებები აბსოლუტურად ამასთან დაკავშირებით. და ჩვენ რო ველოდოთ ახლა, როდის ჩვენი მოსახლეობა ცნობიერება, ესე ვთქვათ, ცნობიერების დონე აუმაღლდება ისე, რომ მართლა მიხედავს მის ჯანმრთელობას და იფიქრებს, რომ რამდენად ცუდია მისთვის და ეკონომიურადაც და ვთქვათ, იგივე ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ამას ალბათ თაობები დაჭირდება. ქალბატონ ლელა, რა მაგ მიმართულებითაც მაინც უნდა პარალელურად, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არსებობს თუ არა რამე სტრატეგია ეს თუნდაც ის იმისათვის, რომ ეს ცნობიერება გავზარდოს მაგალითად, იმიტომ რომ მე მახსოვს პერიოდი, როდესაც ბევრად უფრო ხშირად ვხედავდი, თქვათ, არ ვიცი, თუნდაც რაღაცა გარკვეულ რგოლებს ან საუბარი საერთოდ ამ თემაზე უფრო ხშირი იყო. არ ვიცი, ეს ახლა მე ვერ ვატყობ ამას, მაგრამ ფაქტია, რომ ყოველ შემთხვევაში თუნდაც ჩვენივე საზოგადოებრივ მაუწყებელზე ამაზე ესეთი რეგულარული საუბარი არ მიდის. არსებობს თუ არა რამე სტრატეგია, თუნდაც იგივე PR კამპანიის დონეზე, თუ აწარმოებთ რამე კომუნიკაციას საერთოდ? იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად ყოფნის თუნდაც ეს გზავნილები, რომელსაც კოლოფებზე ვხედავთ. ახლა მე ყოველში მე მწეველი ვარ, ეს უნდა ვაღიარო და ეს რასაკვირველია, მე თვითონ გძნობ იმას, რომ არა ვარ, ვერ გძნობ თავს კარგად ამასთან დაკავშირებით. მაგრამ რომ გითხრათ, რომ ახლა ის კოლოფზე რაღაცა წარწერები შველის რაღაცნაირად, აი თუნდაც ის ფაქტი, რომ არსებობს ხელი ხაზის ტელეფონის ნომერი, ის არც არასოდეს არ დაუკვირვებია, რომ გიორგი აკაბაძემ შეამჩნია ეს და გვაჩვენა სიუჟეტში. ანუ ამის გარდა ალბათ რაღაცა სხვაც არის. აი მე ტიპიური წარმომადგენელი ვარ და სურვილი ფაქტიურად მაქვს იმისა, რომ გავანო და მცდელობებიც მქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვის მიმართო, ვის ველაპარაკო ამ თემაზე, ამ შესახებ არაფერი არ ვიცი. არის რამე ასეთი მსგავსი სტრატეგია აქვს ქვეყანას 2013 წელს დამტკიცდა, ასევე სამოქმედო გეგმა, რომელიც აბსოლუტურად თანხვედრაშია ჩარჩო კონვენციასთან, თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციასთან, რომელიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ძალიან მძლავრი ინსტრუმენტი გახლავთ. და გიორგისაც უთხარობ, სხვადასხვა მიმართულებით უნდა ვიმოქმედოთ. კანონების მიღება, რომელიც მომზადებული გვაქვს კანონ პროექტები, თუმცა რამოდენიმე მცდელობის მიუხედავად თავრობაზე არ მოხდა მისი მიღება, რომ შემდეგ პარლამენტში გადაგზავნილიყო. ვმუშაობთ პირველ რიგში ისეთი ადამიანებისთვის, რომლებსაც უნდა თავის დანებება, და ეს არის მწევლების 40%. 40%, რომელმაც უშედეგოდ სადა. ანუ პრიორიტეტი ეს ხალხია და არა პრევენცია, ვთქვა, ამ სტრატეგიის. ყველა მიმართული, რამოდენიმე მიმართულება, რაც არის ყველა პრიორიტეტული. რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანია ბავშვმა არ დაიწყოს თამბაქოს მოხმარება, რისთვისაც აუცილებელია სკოლაში ჯანმრთელობის ხელშეწყობის მიმართულებით საათების კურიკულუმში ცვლილებების შეტანა და ასე შემდეგ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს. მნიშვნელოვანია აგრეთვე, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც უკვე ეწევიან, მოახერხონ უმტკივნეულოდ პრობლემების გარეშე თავის დანებება. ბატონი კახახვინიანიძე ამ თქვენ სიუჟეტში ამბობდა, რომ არ არსებობს ასეთი კლინიკა, რომელიც თავაზობს ამ ტიპის სერვის მწევლს. და ეს მართლაც ესეა, არ არსებობს ეს კლინიკა. სწორედ ამიტომ დაავადებათა კონტროლის ცენტრმა, ჯანდაცვის სამინისტრომ, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციასთან ერთად გადადგა ძალიან სერიოზული ნაბიჯი და დაიწყეთ პირველადი ჯანდაცვის ექიმების მომზადება, რომ მათ ქონდეთ ის უნარები, რომ მწევლს გაუჩინონ მოტივაცია თავის დანებების და უკვე მოტივაციის მქონე მწევლს თავი დაანებებინონ უმტკივნეულოდ. ჩატარდა უკვე მსგავსი ტრენინგი, ეხლა ივნისში კვლავ ჩამოდიან ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ისევ თბილისში და ბათუმში გვექნება ტრენინგი. სექტემბრიდან უკვე ფაქტიურად მთელი საქართველოს მასშტაბით პირველადი ჯანდაცვის ექიმების, თითქმის ყველა ქსელს, რომელიც საქართველოს პროვაიდერია ჯანმრთელობის სერვისების, მოახდენთ მათ ტრენირებას. გარდა ამისა, აუცილებელია სერვისის მიღება უკვე როდიდან შეიძლება? სერვისის მიღება უკვე დღეიდან შესაძლებელია თბილისში.
თბილისში კახელი და მცხეთელი ექიმები დავა ტრენინგეთ ცოტახნის წინ. Გარდა ამისა მნიშვნელოვანი აგრეთვე მართალი არ არის ძალიან ეფექტური, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებასთან ერთად ის მედიკამენტები, რომლებიც ეხმარებიან თამბაქოსგან თავის დანებებაში, აუცილებელია მათი ხელმისაწვდომობა იყოს. Ანუ მედიკამენტები აუცილებელია მაინც ამ შემთხვევაში, თუ არსებობს რამ სხვადასხვანაირი მეთოდოლოგია, ანუ რა გზა ავირჩიეთ ჩვენ ეს როგორი მეთოდოლოგია განებების? Ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური მიდგომა. Არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აგერ ბატონი შონზო იყო, რომ არ დაჭიროები არანაირი სამედიცინო დახმარება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთათვისაც მნიშვნელოვანი დამხმარე იქნება. მედიკამენტები არ არის 100%-იანი ეფექტურობის, დაახლოებით 30%-ია ეფექტურობა, მაგრამ როდესაც ექიმი კონსულტირებას გიწევს, როდესაც აიკრძალება შენ სამუშაო გარემოში თამბაქოს მოხმარება, როდესაც რესტორანში, კაფეში მიყვა, სადაც ასევე აკრძალულია თამბაქოს მოხმარება, ყველაფერი ერთდროულად მიგვიყვანს იმ გადაწყვეტილებამდე, რომ დროა თავი დავანებოთ და ეს იქნება განსაკუთრებით ესეთი უმტკივნეულო. მაგრამ მანამდე ადამიანები ცდილობენ, რომ თვითნებურად მოახდინონ, ანუ აი ეს დამოკიდებულების მოხდა, მაგალითად ეს ელექტროსიგარეტი და მსგავსი ტიპის რაღაცები. რამდენად მისაღებია ესეთი ფორმები? თუნდაც ელექტროსიგარეტი ამბობენ, რომ ანუ არ შეიძლება ამით სიგარეტის თავის დანებება. ეს შეიძლება ითქვას, რომ კიდევ უფრო მავნებელია, ვიდრე სიგარეტი? ეხა სიუჟეტში გაჟღერდა თქვენი თანამშრომელი იყო, მგონი, რომ აი ეცადა ვთქვათ ელექტროსიგარეტით თავის დანებებას და რა თქმა უნდა წარუმატებლად დამთავრდა, იმიტომ რომ ეს გახლავთ, როგორც სხვადასხვა სახეობის თამბაქოს ნაწარმი არსებობს, მოსაწევი, ასე ვთქვათ, დასაღეჭი, დასაწუწნი, შესასუნთქი, ხო? ისეთი სახის ახალი მოდერნიზებული, ასე ვთქვათ, თამბაქოს ნაწარმი გახლავთ ელექტრონული სიგარეტი. შესაბამისად ეს არ გახლავთ, როგორც შემოვიდა ჩვენს ბაზარზე და რეკლამირება ეხლა ხდება, რომ ეს არის თავის დანებების საშუალება, ეს არის უფრო უნებელი, ეს არის უფრო უსაფრთხო. ეს არის აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, რეკლამის და პრომოუშენის ნაწილი, აბსოლუტურად. ამ შემთხვევაში კონტროლი ხდება მსგავსი პროდუქციის. ეგ კარგი კითხვა დასვით. არანაირი კონტროლი, არანაირი კონტროლი, როგორც თამბაქოსში თავსის, ასევე ელექტრონულ სიგარეტებს. საერთოდ შემოდის როგორც ელექტრონული ხელსაწყო. Да, а рейбегрева аранайрат, абсолютно, да, абсолютно момгевиан бизнесия им ადამიანებისთვის, ვინც ამ ბიზნესს ეწევა საქართველოში, სამწუხაროდ და არანაირ ჩარჩოში არ ჯდება. Ერთ-ერთი, ვთქვათ, ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რაც იყო ჩვენს მიერ ერთობლივად შემოშავებული, გვინდოდა ზუსტად ელექტრონულ სიგარეტზე გავრცელებულიყო ის რეგულაციები, რაც არის ჩვეულებრივ სიგარეტზე. მოგეხსენებათ, თქვენ ხა ხშირად გიწევთ უცხოეთში ყოფ და ნებისმიერ საჰაერო ტრანსპორტში აბსოლუტურად აკრძალულია როგორც ჩვეულებრივი თამბაქოს გამოყენება, ასევე ელექტრონული სიგარეტის გამოყენება უსაფრთხოების ზომებიდანაც გამომდინარე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია პირდაპირ ამბობს, რომ ეს არ არის თავის დანებების საშუალება. ასევე ამერიკის საკვებისა და წამლის სააგენტო ოფიციალურად აცხადებს, რომ ეს არ გახლავთ თავის დანებების საშუალება და ის უნდა აიკრძალოს, მისი რეალიზება უნდა აიკრძალოს აფთიაქების და შესაბამისი სპეციალიზირებული მაღაზიების საშუალებით. ეს უნდა იყიდებოდეს როგორც ჩვეულებრივი თამბაქოს ნაწარმი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერანაირ რეკომენდაციას, ვერანაირ რჩევას ვერ მივცემთ ადამიანებს, რომ ელექტრონული სიგარეტის საშუალებით მოახდენენ ისინი და მიიღებენ, ასე ვთქვათ, შედეგს. შეიძლება მილიონ ადამიანში თავის ფსიქოტიპიდან გამომდინარე ვიღაცაზე ამან გაჭრას, ეს რა თქმა უნდა ევიდენსი ამის არ არსებობს და ამაზე ვერ დავეყრდნობით. ამიტომ ჩვენ რეკომენდაციას ამასთან დაკავშირებით ვერ გავწევთ. ბატონ ლელა, 31-ში არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე თქვენთვის ალბათ. სხვათაშორის ბატონ გიორგი, ეწევით თქვენ თვითონ? არასდროს არ მომწევთ. არც მოგიწევიათ არასოდეს თქვენ? არც მოგიწევიათ არასოდეს. როგორც პირველი ნაბიჯი, რომელიც შეგვიძლია გადავდგათ იმისათვის, რომ თავი გავანებოთ, ძალიან მოკლედ როგორია? კი ბატონ. ძანეთ და დავამატოთ. პირველი ნაბიჯი არის, რომ ვიგრძნოთ ამ კონდის სურვილი, ვიგრძნოთ პასუხისმგებლად თავის საკუთარი ჯანმრთელობის. ბატონ მინისტრს და ჩვენს ექიმს კი არ ვიყოთ თქვათ უსაყვედუროთ, რომ ჩვენ რაიმე ჯანმრთელობის პრობლემა გვაქვს და რატომ ისე გვაფინანსებენ ან ასე არ გვაფინანსებენ. ჩვენ ვიყოთ პასუხისმგებელი ჩვენი ჯანმრთელობის და ნამდვილად ჩვენი ჯანმრთელობა ჩვენ ხელშია. ეს დასრულ მოსახლეობას რაც შეეხება, ვეთანხმები ქალბატონ ლელას, მაგრამ რაც შეეხება მოზარდებს, რომელთა ფსიქოლოგიად ჩამოუყალიბებელია და ისინი ახლა იწყებენ მოწევას, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა არის როგორც ოჯახის, ასევე საზოგადოების და განსაკუთრებით სახელმწიფოს. ამიტომ ყველა დონეზე განსაკუთრებით პირველად მე სახელმწიფოს ვაყენებ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მას აქვს ვალდებულება, კიდე ერთხელ ვამბობ, და ის კითხვა, რაც თქვენ
ანუ мотиваცია რა არის ამ შემთხვევაში? ის არის რომ თუ გინდა სიცოცხლე, თუ გინდა ჯანმრთელი, ასე რომ ვთქვათ, გარემო ჩვენს ირგვლივ და ვიყოთ ესე რომ ვთქვათ, ცივილური სამყაროს მართლა ნაწილი და არ დავრჩეთ იმ საუკუნეში და ასე რომ ვთქვათ, დაბალი ცნობიერების და შეგნების ადამიანების დონეზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ქართველებს და საქართველოს მოსახლეობას საკმაოდ დიდი პრეტენზია გვაქვს, რომ ვართ განათლებულები, კულტურულები, შეგნებულები და შესაბამისად ჩვენ არ უნდა გვახასიათებდეთ ასეთი ქცევა. ფათაშორის გარკვეულ ქვეყნებში ეს პირადად მე მიჩნდება ხოლმე შეგნება იმისი, რომ ცხვენია სიგარეტის მოწევა და მე მგონი ეს ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითია იმისი, რომ უკვე ცუდ ტონად ითვლება სიგარეტის მოწევა. აღარც მოდური აღარ არის და ცუდ ტონად ითვლება და ადამიანები წუხდებიან, როდესაც შენ ეწევი შენს გარშემო. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისათვის. დიდი მადლობა ლევა სტურუა და გიორგი ბახტურიძე. დიდი მადლობა თქვენ ამ ინტერესისთვის. ესეც რა თქმა უნდა დიდი ნაწილი თქვენ რასაც ზანებით პიართან დაკავშირებით სამწუხაროდ სახელმწიფო წლების განმავლობაში ამასთან დაკავშირებით რეალურად თანხები არ აქვს. არ ქონდა ეს იმის მოლოდინი, რომ რაიმე სერიოზული საინფორმაციო და საკომუნიკაციო კამპანიები იქნება. ეს არის დიდი პრობლემა. თუმცა წელს მაინც სახელმწიფო პროგრამა გვექნება ჯანმრთელობის ხელშეწყობის, რა ისი დიდი ნაწილი სწორედ თამბაქოსთან იქნება მიმართული. ჩვენ სიამოვნებით დავუთმოთ ეთერს ამ თემას. ეთილი ჩვენ ახლა დაიჯესტი უნდა ვნახოთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს. კომუნიკატორი.